سانيا كروس سيستم مساعدة غزي سارية بيلتاتيو سامشوا بيسكا متغيدان أخماشين أبليس كوتشات أبيتيس كوتشيس قاتيدان كلويت إنستيتوت أمدم تليانا كلويت إيدان كي باغريت يونيس قاتم دين ناتيلو بريغا دايكيدا سامشوا بيسم تارمو بيل كومبانيس تارمو مدغينيس كانس خد أبيت شاز غدوا دا أخو أبيت أوت دا خوت تغسكا غرزل دبا ناتيلو بريغا شاز غدوا إيكنبا باغريت يونيس كوتشيس دان كلويت إنستيتوت أمدم تليانا شاز غدوا إيكنبا كلويت إنستيتوت إيدان أبيتيس كوتشيس قاتمدا დაახლოებით 20-25 დღით შეიძლება მოძრაობა. მიმდინარეობს სანიაგურო სისტემის რეაბილიტაცია. აღნიშნულ მონაკვეთში რამდენიმე ბენზინგასამართი სადგური, ვულკანიზაცია და ქვის საამქრო მდებარეობს. ერთ-ერთი საწარმო წარმომადგენლის თქმით, გზაზე დაწესებული შეზღუდვების გამო მათ მომხმარებელი მოაკლდება, რის გამოც ზარალის კომპენსაციის საჭიროებაზე საუბრობენ. როცა გადაეკეტება ქუჩა, არ იქნება მუშაობა, ხალხი არ შემოვა თავისთავად. იმიტომ რომ მოძრაობა ჩაიკეტება და მაგიტო. უნდა ანაზღაურდეს, როცა ხალხი არ შემოვა, ხო, რა ვიცი. ველოდებით ამას არა. კი, ველოდებით, ველოდებით. შემოთავაზება იყო. არა, არ ყოფილა არანაირი. სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლის განცხადებით ზარალის კომპენსაცია არ მოხდება. მამუკა ჟღენტის თქმით, ქუჩის მთლიანი გადაკეტვა არ იგეგმება, რის გამოც აღნიშნული ობიექტების პარალიზება არ მოხდება. მისი განცხადებით, ისინი ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ სავაჭრო ობიექტები, რომლებიც ამ მონაკვეთშია განთავსებული, არ დაზარალდეს. კომპენსაცია არ იგეგმება, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მთლიანად აღზღუდავთ მოძრაობას, ნაწილობრივი შეზღუდვა იქნება და მაქსიმალურად ვეცდებით იმას, რომ ნუ ხელი შეუწყოთ ქუჩაზე არსებულ სავაჭრო ობიექტებს, რომელიც განთავსებული არის ამ მონაკვეთში. ქუჩაზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო შეიცვლება მიკროავტობუსების და მუნიციპალური ტრანსპორტის მოძრაობა. ტრანსპორტის მიმართულების შეცვლით გამოწვეულ დისკომფორტზე საუბრობენ ადგილობრივებიც. როკეტება კარგია, დამშვენდება, გაკეთდება კარგია ყველაფერი, მაგრამ პატარა იმაზეც უნდა იზროს, ხალხის გადაადგილება, სამსახურია, ისე სავატყოფო აგერა, მარიაკებისა, პოლიკლინიკა, ყველაფერი ვისულა მოსულა ჭირს. საქალაქო ტრანსპორტის განყოფილების უფროსის თქმით, ტრანსპორტი დასახლებულ პუნქტებთან მაქსიმალურად ახლოს იმოძრავებს. ემზარ ქავჟარაძის განცხადებით, მგზავრთა გადაყვანის საშუალებები დროებით. აღმაშენებელი ტაბიძე ლეონიძე მეგობრობის გამზირი ბაგრატიონის ქუჩით იმოძრავებენ. აღმაშენებლის ქუჩიდან მომავალ ქალაქისკენ მოძრავი ავტობუსი სავაჭრო ცენტრიდან ივლისას, ეგ ტაბიძის ქუჩა, ლეონიძის ქუჩით, შემდეგ მეგობრობის გამზირის გავლით ბაგრატიონის ქუჩა და ისევ დაუბრუნდება აღმაშენებლის ქუჩას და გააგრძელებს არსებული მარშრუტის მოძრაობას. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ არ დაზარალდეს მოსახლეობა და მაქსიმალურად მივიდეთ იმ დასახლებულ პუნქტებამდე ახლოს მიკროავტობუსები და ავტობუსები. მოცემული 400 მეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაციის შემდეგ აღმაშენებლის ქუჩის მომდევნო მონაკვეთი გადაიკეტება. რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ კი ქუჩა მთლიანად მოასფალტდება.